ზეთისხილის ფოთლის ძალა, უძველესი სამკურნალო საიდუმლო. ზეთისხილის ფოთლებს უძველესი დროიდან იყენებდნენ ხმელთაშუა ზღვის ქვეყნებში როგორც სიცოცხლისა და სიჯანსაღის სიმბოლოს. დილით, როდესაც მზის პირველ სხივებს იღებს, ფოთოლი ყველაზე მეტად მდიდარია ოლეუროპინით, ბუნებრივი ანტიოქსიდანტით, რომელიც იცავს უჯრედებს, აძლიერებს იმუნურ სისტემას და ეხმარება ორგანიზმს ინფექციებთან ბრძოლაში. ოლეუროპინი და ჰიდროქსიტიროზოლი წარმოადგენენ ძლიერ ანტიოქსიდანტებს, რომლებიც იცავენ უჯრედებს ოქსიდაციური სტრესისგან. ზეთისხილის ფოთლის ექსტრაქტი ახდენს სისხლის წნევის და ქოლესტერინის ნორმალიზებას, იცავს სისხლძარღვებს LDL-ის ანუ ცუდი ქოლესტერინის დაჟანგვისგან და ამით ხელს უშლის ათეროსკლეროზული ნადების წარმოქმნას. ხელს უწყობს გულ-სისხლძარღვთა სისტემის ჯანმრთელობას. ბუნებრივად აძლიერებს იმუნიტეტს, შედეგად იზრდება ორგანიზმის წინააღმდეგობა ვირუსებისა და ბაქტერიების მიმართ. არეგულირებს სისხლში შაქრის დონეს და ამცირებს გლუკოზის მერყეობას, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია შაქრიანი დიაბეტის მქონეთათვის, აჩქარებს ტოქსინების გამოდევნას ორგანიზმიდან, აღადგენს ენერგიას და ამცირებს დაღლილობას. პროდუქცია არის უმაღლესი ხარისხის, დამზადების და შეფუთვის ადგილი, ამერიკის შეერთებული შტატები, წარმოებულია GMP-ს საერთაშორისო სტანდარტების დაცვით.